სტომატოლოგთა ასოციაციის მე-10 საერთაშორისო კონგრესი გრძელდება დელეგატებს დღეს სემინარების პარალელურად მასტერკლასი დენტალურ იმპლანტაციასა და ორთოპედიაში უტარდება. კონფერენციაში 400-მდე სტომატოლოგი მონაწილეობს და მისი მიზანია სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისთვის ახალი ტექნოლოგიებისა და ფარმაცევტული მასალების გაცნობა. ფორუმი საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის ორგანიზებით იმართება და იგი ოფიციალურად დღეს დაიხურება. შეიძლება ითქვას, რომ კონგრესი წარმატებით მიმდინარეობს, ამიტომ რომ საკმაოდ ნაყოფიერია საკუთინდელი დღეც, საკმაოდ გვიანობამდე გაგრძელდა, მაგრამ ძალიან აქტუალური საკითხები იყო. განხილული და დარბაზი აქტიური იყო. დღეს კიდევ უფრო მეტ აქტიურობას ველოდებით, იმიტომ რომ დღეს თემატიკა ისეთია, დენტალური იმპლანტაცია თუნდაც ან ორთოპედია, სადაც ძალიან ბევრი სიახლეა წარმოდგენილი.